მოგესალმებით. ეთერშია საინფორმაციო პროგრამა ფაქტი. სტუდიაში თქვენთვის გიორგი დოლიძე იმუშავებს. აირექსი ჯიმედია პროგრამის ფარგლებში დღეს 20 საათზე ჩვენ სედერში ოზურგეთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს შორის დებატები უნდა გამართულიყო. გამომდინარე იქედან, რომ არაკვალიფიციურ პოლიტიკურ სუბიექტებს მედიის საშუალებით მცირე დრო ეთმობა, გადავწყვიტეთ სტუმრას სწორედ ისინი მოგვეწვია. ლევან კალანდაძე ახალი მემარჯვენეები, ემზარ მახარაძე მერაბ კოსტავას საზოგადოება, კახა ბურჯალიანი კოალიცია თავისუფალი საქართველო. თუმცა ჯერ კიდევ გუშინ ემზარ მახარაძემ კანდიდატურა მოხსნა. დღეს კი გადაცემამდე 2 საათით ადრე იგივე განცხადება კახა ბურჯალიანმა გააკეთა. იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენი გადაცემა დებატებს გულისხმობდა, ერთ-ერთი მხოლოდ ერთი კანდიდატის გამოჩენა ფორმას ეწინააღმდეგებოდა და შესაბამისად გადაცემა აღარ შედგა. მერიის სამკერვალო ფაბრიკის მშენებლობას გურია აჭარის ხელმძღვანელობამ თურქი ინვესტორების დახმარებით საფუძველი ჩაუყარა. სამკერვალო ფაბრიკაში 600-მდე მუშახელი დასაქმდება. სოფელ მერიაში შეკრებილ მოსახლეობას ლევან ვარშალომიძემ სიტყვით მიმართა და კომპანია ECO GEORGIA-ს წარმომადგენელი თურქი ინვესტორები წარუდგინა. ყოფილ კოლმეურნეობის შენობასა და მის მიმდებარე ტერიტორიაზე ახალი სამკერვალო ფაბრიკის მშენებლობა სწორედ კომპანია ECO GEORGIA განახორციელებს, რომელიც სამ თვეში აშენდება და მასში დაახლოებით 600 მუშახელი იქნება დასაქმებული. ვარშალომიძემ ინვესტორებთან და ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობასთან ერთად ფაბრიკის მშენებლობის დასაწყისისათვის პირველი სიმბოლური კაფსულა ჩააგდო და განაცხადა, რომ მათი მიზანი რეგიონებს შორის ურთიერთთანამშრომლობა და მეტი ინვესტიციის მოზიდვაა, რაც ხელს შეუწყობს ქვეყნის განვითარებასა და უმუშევრობის პრობლემის დაძლევას. ძალიან სასიამოვნო იყო, ძალიან მოხარული ვართ და კარგია, რომ რაც მეტი დასაქმდება, უფრო ჩვენთვის უკეთესია. ეს არის ძალიან კარგი მაგალითი რეგიონებს შორის თანამშრომლობის და მართლაც ის, რომ ჩვენი ინვესტორები მოიყვანეთ გურიაში, კონკრეტულად მერიაში და დღეს საბუზველი ჩაიყარა და დარწმუნებული იყავით, ყველა რომ ზუსტად სამ თვეში მინიმუმ 600 კაცი დასაქმდება. მალე დასრულდება გურია აჭარის დამაკავშირებელი ავტობანის და როგორც ოზურგეთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა რამაზ ნიკოლაიშვილმა განაცხადა, მერიის აეროპორტის მშენებლობასაც ჩაეყრება საფუძველი. იმასაც გავითვალისწინებთ, რომ იწყება მერიის აეროპორტის მშენებლობა, თავისთავად ამ რეგიონისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს ყველაფერი. იმის გათვალისწინებით, რომ ჩხარსმული გზატკეცილი სრულდება, ეს ყველაფერი მიმოვა ბათუმს და შოთ ამ შემთხვევაში აეროპორტს მერიის და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი რეგიონის განვითარებისთვის. რეგიონთა შორის თანამშრომლობა, მეტი ინვესტიციის მოზიდვა და ქვეყნის განვითარება მართველი პარტიის მთავარი პრიორიტეტია. მართველი პარტიის ოზურგეთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა რამაზ ნიკოლაიშვილმა მცირე მეწარმეებისაგან ის პრობლემები მოისმინა, რომლის გადაჭრასაც პარლამენტში მოსვლის შემდეგ შეპირდა. მეწარმეებთან შეხვედრის შემდეგ რამაზ ნიკოლაიშვილი სოფელ ნატანებში ვლადიმერ გობრონიძის ოჯახს ესტუმრა. დეპუტატობის კანდიდატმა მეწარმეებს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სამოქმედო გეგმა და თავისი საარჩევნო პროგრამა გააცნო. ნიკოლაიშვილმა მეწარმეების პრობლემების შესახებაც მოისმინა და საკანონმდებლო ორგანოში მოსვლის შემდეგ მათ გადაჭრაში მხარდაჭერა აღუთქვა. ოზურგეთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი რამაზ ნიკოლაიშვილი სოფელ ნატანებში ვლადიმერ გობრონიძის ოჯახს ესტუმრა. ოჯახში სტუმართან შესახვედრად მას ბიზნეს გარდა თავი მეზობლებმაც მოიყარეს და კანდიდატ სოფლის პრობლემები გააცნეს. ნიკოლაიშვილმა მათ სოფლის მეურნეობის განვითარების სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში გურიის სოფლების განვითარების პერსპექტივებს ესაუბრა. გავასვენე ჩემი ოჯახი, ჩემს ოჯახში არსებული სიტუაცია, ჩემი სურვილები და გეგმები ყოველსათვის ჩემი ოჯახის უკეთესად უფრო მეტი შემოსავლების მიღების მიზნით და სხვა პრობლემების გადაწყვეტისათვის. მე მინაკითხავთ, რომ არსებობს პრობლემები, თუმცა ჩვენ ვესაუბრეთ თავრობის გეგმაზე და აუხსენეთ, თუ როგორ აპირებს ჩვენი თავრობა ამ პროდუქციის, რომელსაც ასენი მოიწევენ, დაბინავებას და შემდგომში რეალიზაციის საკითხების დალაგებას სახელმწიფო კომპანიის მეშვეობით. კოალიცია ქართული ოცნების ოზურგეთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ზვიად ყვაჭანტირაძე ომში დაღუპულთა მემორიალთან ვეტერანებს შეხვდა. ომის ვეტერანებმა ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატთან ზვიად ყვაჭანტირაძესთან შეხვედრა თავიანთი სურვილით გამოთქვეს და ყველა ის ტკივილი გაუზიარეს, რაც მათთვის პრობლემად მას შემდეგ იქცა, რაც ოზურგეთში ვეტერანთა კავშირი აღარ არსებობს. ზვიად ყვაჭანტირაძემ ომის ვეტერანებს საპროგრამო გეგმა გააცნო, სოციალურ საკითხებთან ომისა და შრომის ვეტერანთა საქმესთან მიმართებაში თანადგომას დაჰპირდა. ჩემი თხოვნა, ვინც მოვა და ვინც იქნება, ხო სამომავლოდ გაითვალისწინონ ის, რომ ეს ვეტერანები ხო იყოს გურიაში რაღაცა, რომ რაღაცა ნაგლეჯა ქახალდის გულისათვის იმ აჭარაში და იმ თბილისში და მაშინ უგვარბენიებენ ნაგლე, არაფერს არ ვიცი, არც ფულს ვითხოვ ამ თავრობიდან, არც არაფერს არ ვიცი. ძალიან მოყოფილი ვარ ამ შეხვედრით, იმიტომ რომ იყო აბსოლუტურად უშუალო საუბარი და იყო კონკრეტულად ქართული ოცნების
საპროგრამო თემებზე საუბარი, ჩვენს გეგმებზე, სოციალურ საკითხებთან მიმართებაში, ომის და შრომის ვეტერანთა საკითხებთან მიმართებაში და ასე შემდეგ და მე ვფიქრობ, რომ ყველა შეკითხვაზე შევძელით ამომწურავი პასუხის გაცემა. შეკრების მომდევნო ადგილი ქართული ოცნებისთვის სოფელ შემოქმედის ცენტრი აღმოჩნდა. მაჟორიტარობის კანდიდატმა მოსახლეობას ტრადიციისამებრ საარჩევნო პროგრამა გააცნო. 2013 წელი საქართველოსთვის გარდამტეხად დააპროგნოზა და ბრძოლის მთავარ სამიზნედ უმუშევრობა დააკონკრეტა. ჩვენ ძალიან სერიოზულ ძვრებს მოახდენთ და 2013 წელი გახდება ყველა ჩვენი პრობლემის წელში გადატეხვის წელიწად. ისაუბრა სოფლის განვითარების აუცილებლობაზე და ბოლოს შეკრებილებს მისი თქმით უმთავრესი დაპირება მისცა, რომლის შესრულების ვადად 2014 წლის ბოლო დაასახელა. მთლიანად ოზურგეთში ჩვენ დავასრულებთ ყველა ინფრასტრუქტურული პროექტს. ანუ ჩვენ გვინდებით, რომ თითოეულ სახლთან ქალაქში თუ სოფლად იქნება მიყვანილი ასფალტოვანი გზა, თითოეულ სახლში იქნება მიყვანილი ბუნებრივი აირი და სასმელი წყალი. ამას სჭირდება ფული, მოდელება და მთავრობა, სინდისიერი მთავრობა. ძალიან დადებითი და მისაღებია ყოველი მისი სიტყვა. დასაქმება ახალგაზრდებს, ესენი ყველა უმუშევრები არიან, პენსიონერებს დაფასება. სოფლის მეურნეობა თუ არ ამუშავებს, თუ არ დაიწყო ძირეული გარდაქმნა სოფლის მეურნეობაში, ქართულ გლეხს არ ეშველება. ჩვენ აგრარული ქვეყანა ვარ და ორი აზრი არ არის, რომ აქ სოფლის მეურნეობით ყველაფერი თავის ნიგზად დადგება. ოზურგეთის მე-60 საოლქო საარჩევნო კომისიამ დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთათვის კენჭის ღრის დღესთან დაკავშირებით ფილმის ჩვენება მოაწყო. ოზურგეთის ნომერ მე-60 საოლქო კომისიის გადაწყვეტილებით შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთათვის კენჭისღრის დღის პროცედურების უკეთ წარმოდგენისთვის ფილმის ჩვენება მოეწყო. ფილმში კენჭისღრის დღე ყველა პროცედურების დაცვით გამარტივებული სახით იყო წარმოდგენილი. ნომერ მე-60 საოლქო კომისიის თავმჯდომარის განცხადებით, მათ მიერ ფილმის ჩვენების მიზანი ყველა მოქალაქის ინფორმირებულობა და გვერდში დგომა გახლდათ. მართლაც კარგია, ფილმის სახით არის გადაღებული, გამარტივებული სახით არის, რომ ადამიანმა იცოდეს თუ რას ნიშნავს არჩევნები, როგორ უნდა მისცეს ხმას და როგორ უნდა მოიქცეს საარჩევნოებაში. მე მართალია ჯერ არ ვარ სრულწლოვანი, მაგრამ ცესკოს მიერ შემოთავაზებული ტრენინგით შემიძლია შევიტყო უფრო მეტი. ჩვენი მოვალეობა გვერდში დაუდგეთ ამ ადამიანებს, შესაბამისად ვაჩვენეთ ფილმი და გაიარეს ყველა ის პროცედურა, რომელიც კენჭისღრისთვის არის აუცილებელი. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ფრთის მიერ მოწყობილ ფლეშმობ სახელწოდებით „მე მიყვარს საქართველო“ ქალაქის ცენტრში გამართა. ქალაქის ყველაზე ხალხმრავალ ადგილას წითელ და თეთრ მაისურიანი ახალგაზრდები გამოჩნდნენ. მუსიკა და შეძახილები ერთმანეთში შეირწყა. მოედანი წამიერად გაივსო. ნაციონალური და უცხოური ხანგები ერთმანეთს ჩაენაცვლა. გურული ფლეშმობი ხორუმით დასრულდა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ფრთის მიერ ორგანიზებულ შოუს, რომელსაც „მე მიყვარს საქართველო“ ერქვა, რიგითი ოზურგეთელები და მაჟორიტარობის კანდიდატი რამაზ ნიკოლაიშვილი დაესწრნენ. ვიყო ჩაღეთ ჩვენმა მთლიანმა გუნდმა, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდულებთან და ყველამ ერთად შევძელით, რომ გავეკეთებინა ეს ძალიან მაგარი ფლეშმობი ქუჩაში ცეკვა და მე მგონი ყველამ დაინახა როგორ გაამართლა დღევანდელმა დღემ. მეთუმეტეს გვინდოდა რომ ყველანი ერთად ყოფილიყავით, ავირჩიეთ ტერიტორია ისეთი რომ ყველაზე ხალხმრავლობა არის აქ. მთავარია მოტივი ამის და მთავარი იდეა არის ის რომ გვერდში დაუდგეთ ჩვენ აი ძალიან მაგარ ერთ-ერთ ყველაზე მაგარ დღევანდელ საარჩევნო სიაში და მაჟორიტარებში ადამიანს ბატონ რამაზ ნიკოლაიშვილს რომელსაც უამრავი რამა გაკეთებული ქვეყნისთვის და ეხლა გადაწყვიტა რომ მიხედოს საკუთარ გურიას და ოზურგეთ. ჩვენც ჩვენი მხრიდან ყველანაირად გვერდში დაუდგებით ამ ადამიანს მთელი ნაციონალური მოძრაობა და ყველა ქართველზე ვისაც საქართველო უყვარს უყველას. ეხლა კი ჩვენს ეთერში ამიდის პროგნოზის დროა, რომელსაც ჩემი კოლეგა ნათია მუქერია გაგაცნობთ.
მოგესალმებით, გთავაზობთ ორდღიანი ამინდის პროგნოზს. საწინ გამოსასვლელი დღეებია, ხოლო კი ოზურგეთში იქნება მზიანი დღე. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დაფიქსირდება 30 გრადუსი, ხოლო მინიმალური იქნება 15. იქროლებს სამხრეთიდან აღმოსავლეთისკენ მიმავალი ჰაერის მასა კვირა დღე, ასევე იქნება მზიანი. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დაფიქსირდება 28, ხოლო მინიმალური იქნება 15 გრადუსი. იქროლებს ჩრდილოეთიდან აღმოსავლეთისკენ მიმავალი ჰაერის მასა. ლანჩხუთში ასევე ხვალ ველოდოდ მზიანი ამინდს. ჰაერის ტემპერატურა მოიმატებს 31 გრადუსამდე, ხოლო მინიმალური დაფიქსირდება 16 გრადუსი. იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. კვირა დღე კი იქნება უმეტესად მზიანი. ტემპერატურა გათბება 30 გრადუსამდე, ხოლო მინიმალური დაფიქსირდება 17 გრადუსი. იქროლებს ჩრდილოეთიდან აღმოსავლეთისკენ მიმავალი ჰაერის მასა. რაც შეეხება ჩოხატაურს, ჩოხატაურში ასევე ხვალ იქნება მზიანი დღე. ტემპერატურა მაქსიმალური აქაც დაფიქსირდება 31, ხოლო მინიმალური იქნება 16 გრადუსი. იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. კვირა დღე კი იქნება უმეტესად მზიანი. დღეს განმავლობაში დაფიქსირდება ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 31 გრადუსი, ხოლო მინიმალური 17 გრადუსი. იქროლებს ჩრდილოეთიდან აღმოსავლეთისკენ მიმავალი ჰაერის მასა. დღესთვის ულეს იყო. გამოშვების დასასრულს ერთი ინფორმაცია. შაბათს, 29 სექტემბერს 22 საათზე სამაუწყებლო კომპანია გურია გთავაზობს ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ მომზადებულ ფილმს არჩევნების დღე, რომელიც საარჩევნო პროცედურებს ეხება. დღევანდელი საინფორმაციო პროგრამა ამით დასრულებულია. მე ხვალამდე გამშვიდობებით. კარგად ბრძანდებოდეთ.